შუადღემ შვიდობის მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ახალი შუადღე გვანცასთან ერთად აღთქმის ბრწყინვალე დღესასწაულს გილოცავთ ჩემო ძვირფასო ტელემოყურებლებო ქრისტე აღსდგა ეს დღე არის ყველაზე ღირსშესანიშნავი დღესასწაული მართლაც ყველა ქართველისთვის და ბედნიერი ვარ რომ მე მაქვს უფლება იმის რომ მოგილოცოთ ეს ბრწყინვალე დღესასწაული დღეს არჩეულებრივი სტუმარი ვყავს ახალ შუადღეში ნათია მაისურაძე ხატმწერი ნათია მიხარია რომ ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ და არჩეულებრივი თემა გვაქვს ძალიან ფაქიზი საინტერესო პირველ რიგში ქრისტე აღსდგა გილოცავთ მაგათ აღსდგა მოგილოცავთ მივესალმებით თქვენს მაყურებელს მივლოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და მადლობა თქვენ მოწვევისთვის ღმერთმა არ მოგვაკლოს წყალობა ნამდვილად ნათია და ძალიან ფაქიზი თემა ყველა სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუმცა მე ვარ ძალიან ბედნიერი ადამიანი იმიტომ რომ მე მქონდა იმის საშუალება რომ მახსოვს მყავდა არეჩეულებრივი გოგონა ჩემთან გადაცემაში სტუმრად და არის ძალიან ბევრი ნიუანსი რომელიც მე პირადად ჩეულებრივმა მომკვდავმა ადამიანმა არ ვიცოდი ამ თემის მომკვდავები ვარ ამ თემაზე და მართლაც ძალიან დიდი სიამოვნება და აი ავივსე შინაგანად ბედნიერებით. ამიტომაც ძალიან სიამოვნებს შენთან საუბარი. პირველ რიგში დრო გამონახე და მოხვედი ამისთვის მადლობა და ჩემი პირველი კითხვა შესაბამისად ასეთი იქნება. ძალიან პატარა ასაკიდან, საკმაოდ პატარა ასაკიდან დაიწყე ხატწერაზე მუშაობა, წერა. მე ვიცი და მოდი შენი პირველი ნამუშევარი მინდა გაგახსენო. გავახსენებ ჩემი პირველი ნამუშევარს. ის იყო გრაფიკულად შესრულებული შენ ხარ ვენახის ხატი. მე 7 კლასში ვიყავი რომ დავწერე და მაშინ მივხვდი რომ ეს იყო ის რაც მჭირდებოდა იმდენად სიხარულით აივსო ჩემი გული იმდენად ვიგრძენის მადლი რომ გადავწყვიტე რომ წავსულიყავი ჩემს მოძღვართან და ამეღო კურთხება და გამეგრძელებინა ეს საქმე მანაც მაკურთხა და იმის მერე 17 წელია უკვე გასული რაც ხატებს წერ თლად ჩემ თავს მაინც არ უწოდებ ჩამოყალიბებულ ხატმწერს იმიტომ რომ არ ვიცი ალბათ რამდენი 17 წელი უნდა ვიცხოვრო რომ სრულყოფილი ხატმწერი ვიყო დღესაც ვსწავლობ ვითარდები და არ ვიცი ღვთის შეწევით დამეხმარება უფალი ალბათ რომ კიდევ მეტად დავიხვეწა და პროფესიონალი ვიყო ჩემს საქმეში ძალიან საინტერესოა მართლაც და ემოციებით სავსე საუბრობ შენ და მგონია რომ ის დღე ყოველი დღე როდესაც მუშაობ და წერ ხატებს ძალიან ემოციურია თითოეული შენი მუშაობის პროცესი და მაყურებელს მოდი ერთად მოუყვეთ როგორია შენი ერთი ჩვეულებრივი სამუშაო დღე როდესაც შენ სამყაროში ხარ ბედნიერად ღმერთთან ახლოს ხარ ამ დროს და გწნობ სულიერ სიწმინდეს აი ნამდვილად ეს არის ხატწერა რა არის ქრისტესთან დამაკავშირებელი ერთ-ერთი გზა ქრისტესთან ურთიერთობის ერთ-ერთი გზა არის და წეღან კარგად აღნიშნეთ რომ შენ სამყაროში ხარ ანუ იმდენად მართლა ჩემ სამყაროში ვარ როცა ხატებს წერ რომ წმინდასაც წერ აი იმის იმ საუკუნეში ვარ გადასული საერთოდ და არ ვიცი იმ ხელა სიამოვნებას ვიღებ მე მიჭირს ხოლმე გამოსვლა დაბრუნება დაბრუნება მიჭირს ამ სამყაროსთან ეს კავშირში ყოფნა ინტერნეტი ისეთია ფაქიზი და მართლა საპასუხის მგებლო ამიტომ აუცილებელია ხაწერის წინ გავიცოთ ის წესები რაც აუცილებელია რაც აუცილებელია ნამდვილად ლოცვა წასაკითხი აუცილებლად უნდა გქონდეს დადებითი ემოციები, სიმშვიდე უნდა გქონდეს და აუცილებლად ხატიც ესეთი გამოდის, მშვიდი და მადლიანი, ასე რომ ვთქვათ. ემოციები რამდენად ჩანს ნამუშევარზე შემდეგ ეს ყოველთვის, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევა, როცა აი რაღაცაზე ვიყავი მოწყენილი, ან რაღაცა მაწუხებდა და გადასულა იცი ხატზე და მე რაღაცა გამომისწორებია და კიდეც მithქვამს რომ ჯობია რომ ისევ მშვიდად დავჭდე და შემიწყვეტი აღარ დამიწერია ხატი და რა ვიცი ძალიან საინტერესო კითხვა მინდა დაგისვა ჩვენ ჩვეულებრივი საზოგადოების მოცხოვრები ადამიანები ყოველდღიურად თუ არა კვირაში ერთხელ მაინც დავდივართ ტაძარში ხომ? გაჩნია რა თქმა უნდა დროსაც მე მესმის არა აქვს ხოლმე ადამიანებს, თუმცა მე მაგალითად დავკვირვები ვარ ტაძარში სხვადასხვა ხატს და დამინახავს რომ აი შეიძლება მაგალითად წმინდა გიორგის ერთი ხატი სხვა ტაძარში რაღაცა მოწყენილი შემიმჩნევი, არ ვიცი, რამდენად ზუსტად ამბობს. ხო, რაღაცა ზოგიერთი გაღიმებული და თითქოს გესაუბრება შენს გრძნობ კავშირში ხარ წმინდანთან, იმას რაც გინდა რომ თხოვო ჩვენ ხომ ამ დროს
მათი პარველობის ქვეშ ვართ, ველედრებით პარველობას და გრძნობ საუბარს მასთან და ისე იმ განწყობას, როგორი განწყობითაც შენ მიხვედი, რომ შეევედრო და იფარო შენი ოჯახის წევრი შვილები, შენი თავი შესთხო რაღაცა და აი ძალიან ბევრჯერ მიგურწმიანათია, რომ თითქოს ცოტა გაბრაზებული სახეან, მოწყენილი სახეან, პირიქით გაღიმებული სახე. ეს ხატვის ხატწერის პროცესში შეიძლება მოხდეს ეს ყველაფერი. ანუ ზუსტად ეგ არის, რომ ხატმწერს იმხელა პასუხის მგებლობა აქვს, იმდენად უნდა დაუკვირდეს თუნდაც იმ სახის გამომეტყველებას, უნდა მიიტანო შენ მლოცველამდე ისეთი სახე, რომ აი ზუსტად ზოგს რა გასაჭირი აქვს და მიდის და თუ მიდის თხოვნით ამა თუ იმ წმინდანთან და ის გაბრაზებული სახით რომ დაგხვდეს ნამდვილად, ანუ შენ ნუგეში უნდა მიიღო. აი იმიტომ მეც დიდ ყურადღებას ვაქცევ სახეს, თვალებს, იყოს სათნო მშვიდი, რომ აუცილებლად მოცველიც უნდა დამშვიდდეს, რომ შეხედავს და უნდა წამოვიდეს ის მადლი. მე არ მაქვს უფლება ხაწერის დროს რაღაც სხვა მუსიკა ჩავირთო, თავისუფლად დავჯდე, ლოცვა არ წავიკითხო, იმიტომ რომ უნდა მოვექცე მლოცველს პასუხისმგებლობით, შევასრულო ის წესები, ანუ ფორმალურად კი არა, გულით და სულიერად იყო ზარად, ხო? დიახ, ის კი არა, აი ფორმალურად ვილოცო, დავჯდე ფორმალურად რაღაცას მოусმინო, ეს გულიდან უნდა მოდიდეს, სხვანაირად არც შეიძლება, რომ რაბედნიერება ან ხატმწერი იყო, ან ძალიან საინტერესოა და არ ვიცი, მე მგონია რომ შენც რა თქმა უნდა დაფიქრებულ ხარ, თუმცა ახლა გისმენდი შენ და უცებ ძალიან ბევრი აზრმა გაიელვა ჩემს თავში და წარმომიდგენია შენ დაწერილი ხატი, რომელიც სხვადასხვა ტაძარში არის, ხო, და მომლოცველებს შეუძლიათ მოილოცონ. შენ დაწერილ ხატთან მიდის ადამიანი, ლოცულობს და ის წმინდანი, რომელთანაც ლოცულობს, შეისმენს მის ვეტრებას და აუსრულდება, შეუსრულდება ეს ყველაფერი. თუ გიფიქრი ამაზე, ამ ბედნიერებაზე, მართლაც რა მაგარია, აი ვიცი, საუბრის დროს დავფიქრდი, რომ შენ ხარ ამ ყველაფერთან კავშირში, შენი დაწერილია ხატი. და სხვათა შორის რამდენი წმინდანის კავს დაწერილი, ყველა შენი მფარველია და ყველა დაყვება, ესე რომ ვთქვათ, გასაჭირშიც შენ გვერდით არის და ძალიან დიდი მადლი და ზუსტად ამიტომ ვარ ბედნიერი, რომ ამას ვაკეთებ სიხარულით და ფერწერაზეც აუცილებლად გითხავ, იმიტომ რომ ფერწერასაც ხარ, თუმცა ამ ბოლო დროს მე ვიცი რომ დიდი ხანია უკვე აღარ დაგიხატავს და ძალიან კარგად მითხარი მახსოვს გადაცემის დასაწყისში, რომ დრო მენანებაო, მინდა რომ დაუთმო ხატწერასო, მართლაც არაჩვეულებრივია და აკეთო კეთილი საქმე, მადლიანი საქმე, რომელიც ადამიანებზე გადადის. ორი არაჩვეულებრივი ხატი მოგვიტანე და ჩემი ტელემაყურებელი თუ ხედავს კარგად, პატარა უფალი ყავს, უფალი ესო ქრისტე, ბავშვობის ჩემი საყვარელი ხატია. ხო, ძალიან საინტერესო, ერთ-ერთი განსაკუთრებული ხატია, რომელიც ძალიან მიყვარს. მაცხოვრის სახე, აი რატომღაც ესეთი წარმომიდგენია. დიახ, ძალიან საინტერესოა. და იოსებ დამწინდველი ქრისტეს ხორციელი мама არის გამოსახული ამ ხატზე. და მეორე ხატი არის მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატი, კვარცზე არის გამოსახული, შეიძლება პატარა ისტორია მოყვე, ესე იგი რატომ არის კვარცზე გამოსახული. მეფე ავგაროს უკავშირდება ეს ამბავი, ედესის მეფეს დასნეულდა და ქრისტეს გაუგზავნა ეპისტოლე და სთხოვა რომ ჩასულიყო და განეკურნა. ქრისტემ ვერ მოახერხა, ალბათ ეს ქრისტეს დაშვებით იყო ისე, რა თქმა უნდა, თორემ უფრესთვის შესაძლებელი არაფერი არ არის. და ქრისტემ აიღო ნაჭერი, ტილო, მიდო სახეზე და გაუგზავნა, თან უსტარი გაუგზავნა, რომ ეს ხატი განკურნავდა და პირველი ხატი აქედან მოდის. ქრისტეს პირველი ხატია ეს. მან მოგცა ჩვენ პირველი ხატი. ძალიან საინტერესოა მართლაც და სასიამოვნოა ეს ყველაფერი. დიდი ბედნიერებაა თან და უყურებ და თითქოს მართლაც კავშირს გრძნობ, ეს მართლა ძალიან დიდი ბედნიერება, სულიერი კავშირი კი ესაუბრები და შენს აზრებს იმ განცდებს კითხულობს, რაც გინდა. ჩვენ ადამიანებს გვაქვს ეს პერიოდი, რომ ხანდახან ვერ ვუყვებით საკუთარ კარგ მეგობარსაც, ოჯახის წევრსაც და ამ დროს ყველაზე კარგი მეგობარი ხომ ქრისტია, ყველაზე კარგი მეგობარი. სიყვარული, ისეთ შეუძლია დახმარება ყოველთვის.
ნამდვილად ასეა. და აუცილებლად უნდა გითხო, ფერები, საოცრად ისეთი ფერია, ოქროსფერი ფერი, თუმცა ხატების შემთხვევაში თითქოს თუ ჩაუღრმავდები ამ ყოლაფერს იდუმალებასაც დაინახავ თვალების ფერი განსაკუთრებით მე აგონიშნე ეს გადაცემის დასაწყისში. ხო, და ეს როგორ ხდება, ნათია, რომ აი ეს ფერების შეხამება როგორ ხდება? იცით როგორ არის, რომ დავიწყებ ხანის ფიქრებში მაქვს დავხატავ ესეთი უნდა იყოს ესეთი ეს ფერის თვალები იქნება ამ ფერის თვალები რაღაც სამოსი ეს მაგრამ რო დავჯდები საერთოდ სხვა გამომდის არ ვიცი ასე მგონია რომ ასე მგონი არა უფალი მეხმარება უბრალოდ ჩემი ხელებია გამოყენებული უფალი მაძლევს ამის ძალას და თვალების ფერზეც უნდა გითხო, იმიტომ რომ თუ მართლაც დაუკურდები, შეიძლება სულ სხვადასხვა ფერებიც დაინახო, ხო? კი, ანუ ყველა სხვადასხვანაირად გამოსახავს, ანუ მოთაფლისფრო ფერი არის უფრო დასაშვები. აი რუსები იყენებენ ხოლმე ძალიან კაშკაშა ცისფერს, დიახ, და ეს უფრო არ არის. ანუ ფერებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხატების წერის დროს, ხო? ხატმწერის დროს, კი ბატონო, მართლა კანონიკა, სიმბოლიკა, ოქროსფერი, მარადიულობის ფერია. დიახ. და ასევე როგორც ვიცი, ვარსკვლავი, რომელიც გამოსახულია, ძალიან საინტერესო ისტორია, ეს შობეს უბიწოების ნიშნები, ანუ არ უნდა გამოგრჩეს, თუ გამოგრჩა, უკვე კანონიკის დარღვევა. უნდა ვიცოდეთ სამია, ხო, ნაციონალური ფორსტები. კი, სამი. რომ იყო უბიწო ჩასახვის დროს ანუ მშობიარობის დროს და მეც რომ უბიწო იყო ეს სამი უბიწოების ნიშანია უცილებელია. საინტერესოა თუ გაქვს დათვლილი თუ შეიძლება ასე ვთქვა რომ სულ რამდენი ხატი გაქვს აწერილი. ისე მინდოდა რომ დამეთვალა. საინტერესოა თავიდან მიტყვედები და მე აღარ იქნება 1000-ზე მეტი იქნება. კი და ყველაზე რთული მომენტი რომელია ის როდესაც მიაბრძანებენ უკვე შენ დაწერილ ხატებს. კი, ნამდვილად. შვილებივით მყავს ხოლმე და მე მიჭირს. ტაძარში, როდესაც შედიხარ და შენ დაწერილ ხატთან ლოცულობ, თუ პირველი თუ მიდიხარ ხოლმე შენს დაწერილ ხატთან, სადაც გეგულება რომ სწორედ შენი ხატია დაბრძანებული. ანუ თუ გაქვს ხოლმე შემთხვევა, რომ შევდივარ ტაძარში და დამინახავ შენი ხატი, არ ვიცი უბრალოდ სად წავიდა ის ხატი, როცა დავწერ ხოლმე თქვა დამკვეთს მიაქვს და ზარზმაში სხვათა შორის რომ შევედი ელია თესბიტელის ხატი დავინახე ძალიან დიდი ხის ჩარჩოში, აი რაღაცა დამემართა თან მერც ვერავის ვერაფერს ვერ მაგრამ გინდა რომ ყოველას უნდა რომ ხოლმე ჩემი დაწერილია სხვა სიხარული მომის ყოველთვის ვცდილობ ხოლმე რომ შენს დაწერილ ხატთან ილოცო ამ დროს სულ სხვა რაღაცა შეგეძლებს უფრო ვეფერები აი იმდენად ჩემეულად მიმაჩნია რომ რომ მივიდე რა საერთოდ მავიწყდება კი ვერ ვლოცულობ ანუ აი თითქოს რომ მოინახულები ხო აი აღფრთოვანება მაქვს ბედნიერები რა დრო გჭირდება ერთი ხატწერის დასრულებაზე ერთი ნამუშევარი რომ დაასრულო ყოფილა ერთ დღეში დამწერია აი მაგალითად ორი ესეთი პატარა ხატი დიდი ხატიც ყოფილა თქვა 9 მეტრიანი ერთ დღეში დამწერია ანუ დეხ, ცოტა სწრაფად წერ, მალე წერ. და რაზე მუშაობა აუცილებლად უნდა გითხრა? ჩვენ ზოგადად ჩემი მხატვრები, როდესაც მოდიან გადაცემაში, მეუბნებიან რომ ტილოზე, აკვარელში, ზეთში, აი ხატწერის განსხვავებული ტექნოლოგია გვაქვს. ზოგადად მეშვიდე მსოფლიო კრებაზე დამტკიცდა რომ ხატები დაწერილი იქნას ნებისმიერ მასალაზე, გამოყენებული იქნას ნებისმიერი მასალა. დეხ, ზოგი ტილოზე წერს, ზოგი ხეზე წერს. ხეზე მაგალითად ცაცხვი, კაკალი, ეს მაგალითად MDF-ია, MDF-სეც წერთ, აუცილებლად იგრუნტება და გრუნტულ ხეზე გადავიტანთ ხატს და ჩვენ განსხვავებული საღებავები გვაქვს, პიგმენტები. ой, რა საინტერესო. ეს არ ხმარობთ ჩვენ დაფის შემთხვევაში, ტილოზე თუ ხმარობთ. პიგმენტებია, კვერცხის და ძმლის ემულსიას ვაკეთებთ და ესე განსხვავებულად ძველი ტექნოლოგიით ანუ ეს აუცილებელი ერთ-ერთი წესია, ხო? ანუ არ შეინარჩუნოს. კი, კი. გამძლეობა საუკუნები რო გაძლოს. თუმცა ნატურალური ინგრედიენტებიც მოკლედ არის ამ ამბავში. არის ძვირფასი ქვებისგან გაკეთებული საღებავები, არის ქიმიური საღებავების პიგმენტები. ჩვენ ყველაფერში წერთ და ხატავთ. და ძვირფასი თვლებითაც შემდეგ ესეც რა მოჭედილი ხატი. მე მაგალითად ერთი პერიოდი მქონდა ეს თვლები, მარგალიტები და ვამკობდი და ვამკობდი. პატრიარქსაც წყარებია თურმე. ოი, რა საინტერესოა. თამამის დაწერა და მე თვლებში შემკობა და იმის მერე რაც გავიგე იმ მომენტში დამეწყო ეს ფიქრები რომ მეც შემემკო, მეც გამეკეთებინა და იყო პერიოდი რომ ძალიან ისე ხშირად ვკეთებდი ხოლმე და ვამკობდი ხატებს. ეხლა რა
რატომღაც მოჩუქურთმებული სტილი შემოვიტანე, მე თვითონ მოვიფიქრე ეს ფონი ორნამენტები აქვს გლუომაზე სიამართლაც შპრიცში ვასხავს აღებავს და ხელით ვაჩუქურთმებ. ანუ შენი ხელწერა გაქვს. დიახ, ნამდვილად საინტერესოა. და ყოველთვის მაინტერესებდა ეს შეკითხვა და ამესვა, იმიტომ რომ მაშინ როდესაც ჩემ გადაცემაში არაჩვეულებრივი გოგონა იყო სტუმარი დიანას გული შენი მეგობარია. არის, მოდი მოვიკითხოთ თან და მივულოცოთ აუცილებლად. აუცილებლად. აღდგომის ფინალეს გასასწაული. კი ბატონო. მიგეცავ აქედან. ძალიან დიდი ბედნიერება ვიგრძენი მასთან საუბრის დროს და არასოდეს არ დამავიწყდება ისე როგორც ჩემი თითოეული სტუმარი გადაცემის, თუმცა მან გამოიწვია ჩემში რაღაც ბედნიერება. ნამდვილად. ყოველთვის გამიჩნდა ეს შეკითხვა და მაინტერესებდა. ძირითადად როდესაც მხატვრები ნამუშევარს ასრულებენ მუშაობის პროცესს, თავის ხელწერას დავებენ. მე ვაკურდები ხატებს და ყოველთვის ნახ ბეძებ ხოლმე თუ არის. და ვერ ხედავ ამას და რატომ არ შეიძლება უბრალოდ აი ესე ხდება თუ აი ხელწერას რასაც აი მაგალითად აქ აქვს და რატომ არ ხდება ხელწერებს აქვს ხოლმე კი ბატონო და აი ხაწერის შემთხვევაში ამას ვერ ხედავ ხოლმე ხაწერის შემთხვევაში არის რომ მაგალითად ხატმწერები არიან უკან აწერენ უფრო მოგრძალებული რო იყოს მე მაგალითად საერთოდ არ ვაწერ უბრალოდ არ მჭირდება ჩემი სახელის და გვარის დაწერა, ისედაც ვიცით და ანუ ეს გამოჩენა სახელი და გვარის, თუმცა შესაძლებელი არის. თუმცა შესაძლებელი არის, დიახ, სადღაც უფრო მე ვფიქრობ ისე ჩემიდან გამომდინარე მოკრძალებულად უკან შეუძლია ხატმწერს მიაწეროს, მაგრამ წინ არა ხო ნათი? წინ სასურველი არის. სასურველი არ არის, კი ბატონო. ანუ წინ შეიძლება დაიწეროს აი შემომწირველის მაგალითად სახელობის ხატი, ალბათ. სახელობის ან ზოგჯერ არის ხოლმე მეც ვაწერ, როცა გარდაცვლილი ადამიანი მივაწერ ხოლმე რომ მოიხსენე უფალო ამა და ამის სული. ან მოიხსენე ამა და ამის ოჯახი. გვარებით მოიხსენებენ ხოლმე ოჯახებს. აი ესეთი რაღაცა შეგვიძლია რომ დავაწეროთ და დამიწეროთ. აი სახელის შემთხვევაში ახსენე შენ სახელი და თუ მაგალითად თუ გარდაცვლილი ადამიანი აუცილებლად მონათრული რა სახელითაც არის ის ხო აუცილებელი. დიახ. მონათულიც უნდა იყოს და თან იწერება ის სახელი რითიც არის სახელი დიახ ქრისტე მაგ სახელით გვიცნობს და კი ეგრეთ ძალიან საინტერესოა და რა არის შენი ოცნება აი რას ოცნებობ რა გინდა ყველაზე მეტად მიუხედავად იმისა რომ მართლაც იკეთეთ სავსე არის შენი დღეები და ბედნიერებასთან ყველაზე მეტად ახლოს ხარ მართლაც აკეთებ იმ საქმეს რომელიც მართლაც შენია და ადამიანები ზოგადად ძალიან დიდ ხანს ფიქრობენ წლები შეიძლება დასჭირდეს იმას რომ რა არის ის რა შენ გინდა რომ აკეთო თუნდაც პროფესიის შემთხვევაში ავირჩიოთ პროფესია და წლების შემდეგ მიხვდეთ რომ ის ჩემი არ არის საკუთარი თავის პოვნა მე ვფიქრობ ძალიან რთულია მაგრამ ძალიან კარგია და ბედნიერება მე ვფიქრობ რომ ჩემი თავი ვიპოვე და ამით ვარ ბედნიერი. რაც მაქვს, ანუ არ ვოცნებობ ბედნიერებაზე, იმიტომ რომ ვარ ბედნიერი. მაქვს საოცარი პროფესია, პროფესიაც არ ვუწოდებ იმდენად ღრმა არის, სულიერია და ეს არის იგივე წმინდანებთან ურთიერთობა. ქრისტესთან ურთიერთობა, ანუ ვერ უწოდებ ამას პროფესიას. ანუ მე ჩემი თავი ვიპოვნე და ვარ ბედნიერი და ალბათ იმას ვისურვებდი, რომ უფრო მეტად დავხოწილიყავი და უფრო კარგი და კარგი ხატები დამეწეროს. აი ამას ვისურვებდი. სხვა შემთხვევაში ფლება არ მაქვს, ახლა არ ვიცი რა უნდა ვთქვა, თუმცა მე უყურებ შესანიშნავ ნამუშევრებს და მართლაც შესანიშნავია, თუმცა მე მესმის შენი სურვილიც, იმიტომ რომ ყოველი ხატის დაწერის მერე რაღაცა მაკლია, რაღაცა არ მომწონს ხოლმე და შეიძლება აქ დაუშვათ ის რომ შეცვალო რაღაც ნიუანსი, აქ გვაქვს ამის უფლება ხატწერის მუშაობის დროს შეცვალოთ ფერწერისა. ფერწერაში ხარ თავისუფალი. თავისუფალი ხარ, კი ბატონო. თავისუფალი ხარ. შეგიძლია ან რაც გინდა ისა გაქვს აქ ცოტა ფანტაზია იბლოკება და შეგიძლია შეცვალო ფერი, სამოსის ფერი შეცვალო, ну ტონები შეცვალო თმის ფერი, სახის ფერი, მაგრამ ესე რომ მე შევცვალო რაღაც სცენა რომ მაგალითად შობის დროს ვთქვათ გამოქვაბულში ეს ქრისტე ხომ არის არ შემიძლია ქრისტე სხვა ადგილას დავხატო, დავწერო, მაცხოვარი ღვთისმშობელი სხვა ადგილას იოსები, ანუ არ შემიძლია რაღაცები ჩემ თავს მივცე უფლება ფანტაზია ჩავრთო აუცილებლად კანონიკის ფარგლებში.
უნდა დავწერო ხატი. და რომელი ხატის წერასაც იწყებ, აუცილებელია ხო, რაღაცა თუნდაც დასრულდა ეს ის. და რაღაც შეცვალო სხვა დაწერო ამ შემთხვევაში. Ანუ აუცილებლად უნდა დაიწეროს კანონიკით და ფერებში მაქვს ერთადერთი შეიძლება ითქვას ჩავხდო ჩემი ფანტაზია მანდ მაქვს უფლება სხვა შემთხვევაში როგორიც არის ხატი ისეთი უნდა დავწერო გადმოვიტანო თუმცა ყოფილი შემთხვევა სახარების მიხედვით შემიქმნი ახალი ხატი რომელიც არ არსებობს. ოი რა საინტერესოა. და უფრო მეტად კიდე საინტერესოა იქ უკვე ჩემი ფანტაზია მაქვს თუმცა იქაც ჩარჩოებს უფლებას გვაძლევს ეკლესია ზოგადად ნათია რომ კურთხევა გვაქვს კურთხევით და აიღებ კურთხევას ამ ბოლოს მაგალითად დავწერე იოსე ბარიმათიელი რომ გამოიხსნა ქრისტეს სხეული არის სცენებია ღვთისმშობელთან ერთად ანუ სხვადასხვა წმინდანებთან გამოსახული მე გავაკეთე ბიბლიიდან ანუ სცენა შეიძლება რომელიც არჩიო დიახ მე გავაკეთე მარტო ქრისტე და იოსე ბარიმათიელი და როც თავის საფლავირო დაუთმო იოსე ბარიმათიელმა და ის საფლავიც რომ ჩანს და წარმოიდგენ ამ ყველაფერზე შემდეგ გადმოგაქვს დიახ და მე გადმოვიტანე გავაკეთე ესკიზები და ეს იყო ჩემი შექმნილი შენი შექმნილი და სად არის ეს ხატი ახლა ვაკის წმინდა პანტელეიმონის სახელობის ტაძარში წაბრძანდა მომლოცველებს შეუძლია სწორედ იქ ნახონ და ილოცონ ამ ხატთან ერთად ძალიან საინტერესოა ნამდვილად შენი ხატით დაწერილი ხატი ალბათ თუ ოდესმე მოხვდები რომელიმე ტაძარში და არ ვიცი მივხვდები მე ძალიან ბედნიერი ვიქნები შევეცდები აი შენი ხელწერა დავიმახსოვრო ამიტომ რომ ეს ორნამენტები რაც ამიხსენი მგონია რომ სწორედ შეიძლება ამიტომ მივხვდე ხო ძალიან საინტერესოა შენთან საუბარი ნათია ძალიან დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადო რომ ჩვენ გადაცემაში ხარ სტუმრად კიდევ ერთხელ გილოცავ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს მადლობა თქვენ გაიხარით და მე მინდა რომ გადაცემის პირველი ნაწილი ამოიწურა, ამიტომ ჩემს ტელემაყურებელს დაუტოვა ვიდეო რგოლი, სადაც იხილავს აუცილებლად ნამუშევრებს და სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ისევ. დროებით.